We have say what you were saying before. ესე მდიდრულად შეიძლება დაწყებულიყო ჩემი ვიდეო. თუმცა მე ხომ გიგი ვარ. აქ ქალების ამიტომაც დღეს მე შევეცდები დაგანახოთ თუ როგორია მდიდრული და ღარიბული ცხოვრება ეგვიპტეში. და ის თუ მე რომელი ცხოვრება მირჩევნია, ამას ვიდეოს ბოლოში გაიგებთ. აი აი! რა იყო, რა გაყვირებს, რა არის? რა იყო, მაცადე ხო. როგორ ახართ მეგობრებო? მოგესალმებით ეგვიპტიდან. ნახეთ რა მაგარ ძერს ადგილას ვიმყოფებით. როგორც ალბათ ვიდეოში ნახეთ, დღეს ესეთი ჩელენჯია, რომ მე ვიქნები ის ადამიანი, რომელიც ვიმოგზაურებ 10 დოლარით და აი ეს არსება იმოგზაურებს 500 დოლარით. ანუ აქაც არ გამიმართა. ხო. მაცადე თქო. მოკლედ, ჩვენი გადაცემის სპონსორი არის BeLive, ამიტომაც მადლობა მას. გადავხედე მადლობა. მადლობა BeLive, მადლობა დედა. მადლობა. წავიდეთ. ჩელენჯი რომ უფრო საინტერესო გამეხადა, შევამცირე ღარიბი გიგის ბიუჯეტი 10 ლარიდან 5 ლარამდე და დავსახე შემდეგი გეგმა, რომელიც ორივე გიგის უნდა შეესრულებინა. მოკლედ, მოვედი იმ ლოკაციაზე, სადაც არის ეს სასტუმრო, რომელიც არის 2 დოლარიანი, მაგრამ ჯერ ვერ ვაგნებ. Do you know where is Safari Hotel? Safari Hotel? Yes. شوف كده شمال. شوف كده؟ شمال. شوف كده شمال. اوكي. شوف كده شمالشي. ანუ ნახეთ რა ადგილი სად აქ სად არის ეს სასტუმრო, რაღაც საშინელებაა. რატომღაც როგორია? უკვე მეშინია ეს 2 დოლარიანი სასტუმრო. Hello. Good? Good. Yeah? Okay. აა სადავარ? ხო არ გადაო. Hello, აი ეგ სასტუმრო სად არის? Safari Hotel? აა, ყველამ სონია Safari Hotel. აქ იაფად იქნება რაღაცეები. Yeah. Yeah. Sorry. Safari Hotel? Yeah. Here, okay. ვაიმე, სად შევდივარ, მე დაიცოდე. Safari Hotel? 5, 5, 5. 5 floor, okay. თუ Booking-ი და Google-ის რევიუებს დაუჯერებდით, მივხვდებოდით, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ბინძური და საშინელი ჰოსტელი მთელს ეგვიპტეში. თუმცა იაფი, რაც მთავარია. ლიფტი ნახეთ. აღარ არის, მოკვდა. არა, no elevator? No. მეხუთე სართულიდან ჭანტობა თქვენ. Hello. Hello. How are you doing? I have a reservation. Okay. Yes. Don't worry about this. I just I'm YouTuber, so. No problem. Is a reservation for the share room? Yes, yes, yes. Share room. და როგორც მოსალოდნელი იყო, სასტუმრო არც თუ ისე კარგად გამოიყურებოდა. მოდი ახლა შევიდე და ვნახოთ როგორ გამოიყურება 250 დოლარიანი ოთახი. ჰოსტელი შეიძლება ჯობდეს, ვითომ? არ არის ცუდი, ვერ ვიტყოდი. არა, ძალიან ძერს კი არა. ანუ ეს რაღაცა ძალიან ლაქშერი კაცი. ჩემი არ არის ეს რაღაც ჰოსტელები და რაღაც. მე მგონი მივხვდი. ბაჟი ტრეველერი აღარა უნდა შევცვალო ეს ჩემი მოწოდება რა. და აგერ ნახე ესეც არის. ბიჭო, თან მოწევაც უნდა დავიწყო რა. თან სიგარა რაღაცა რა, რომ გამოხვა რაღაცა, ლიდრები ხო ეწევიან. თუ არა, არ ვიცი. აი შევხედავ სხვაები როგორ აკეთებენ და უცებ პატარა იმასაც გეტყვით, რომ ესეთი თემები თუ გინდათ დაგეგმები, რაღაცა მოგზაურობები, ისინი ესე ლაქშერი ლაიფები ვოიაჟერთან. და თუ გინდათ აი ესეთი რაღაცა, მე როგორ ჰოსტელებშიც დავდივარ, ეგ თქვენი თუნდა. ეხლა იმ ბიჭს შეხედეთ როგორ წვალობს და რაღაც ბანძ ადგილას. Yeah. You can take this, or you can wait until we clean any one of those if you don't want to. Yeah. How long it will take? 5 minutes. 5 minutes? Yeah. Okay. Yeah, I'll wait. Okay. I'll just, yeah. Okay. გადასაფარებელი ნახეთ. ახ, ჩემი. ამას შეხედეთ. მოკლედ აქ მიწევს დღეს დაწინება. რომ ლაპარაკო გადასაფარებელი ეს რა არის ბიჭო? და ეს ალბათ არ შეუძლიათ ალბათ ერთი წლის წელზე მეტია ჩემ. იმიტომ რომ არ არის, პროსტა ის არის ადიალა გადასაფარებლის გარეშე. ანუ გადასაფარებლის გარეშე ერთადერთი რაც წამოგვს ის არის. წარმატებები მე დღეს ეხა გავიდით. სულ იცი როგორია, აი რაღაცა შტელე. რატო ამინდოდა? ეხა გამოვედი და რაც გავიგე გასართობ აქტივობებში. შემიძლია აქ გავაკეთო, დომინო ვითამაშო, ან რაღაც ნარდიო, ან სხვა გასართობი აქტივობა ამ ბიუჯეტით მართლა არ ვიცი. How are you doing? All good? სიკვდონში? იმინ აქაურ ლილოზე ვარ, რა ვიცი. How are you doing? All good? ხოდა. Thank you. ხოდა, ეხლა უნდა წავიდე. ალბათ ტაქსის ფული არ მაქვს, მეტრო არის არსებობს აქ და ავტობუსი. რა ვიცავა. ახადება. ანუ რო იცოდეთ, აი სულ დანაირია. დამიჯერეთ აქ არც გაივლიდით კი არა, არაფერს არ იცოდეთ. მე რო ვიცი რატომ ვაკეთებ მაგას. მიდი, შემო მანქანა გაგენაღლო. Hello. ანა. მიყვარს აქ რო უბრალოდ უნდა გადახვიდე. წითელი მწვანე რო არ არის. წავედით მეტროში. მოკლედ, ჩვენი შემდეგი აქტივობა არის რაღაცა გავერთო, ამიტომაც მოვედი დაივინგზე. ცხოვრებაში არასდროს არ მიცდია დაივინგი და ეხლა რახან ფული მაქვს, რატომაც არა, ბილაივით ფულებს დაფლანგა, წავიდა და გულაობა. წავიდით ამიტომაც. ეხლა ვიღაცა მითხრა რომ ჩანთა გახსნილი გაქვო. ანუ მართლა გახსნილი მქონდა. იმედია არაფერი არ ამოვღიათ როგორც ნახე. Do you know where is El Geish? El Geish? Okay. ვა, რაღაც სადგურის მოედნის ვაიბები მაქვს. ჯერჯერობით არ გამოიყურება. და რა იაფიღებდა? ძალიან რაღაც 31 საათი. ჰა? Georgia. Yo? You from Egyptian? Am I going right? El Sheikh? What? El Geish. El Geish. Yes. On the street? Straight. Okay. You going to El Geish? Okay. You are a student or you live here? Student. Studying? You're from Cairo? I am from Cairo, but I studied in University Helwan. Okay. I will make sure to station. Okay. Here? Here. Yes, here. Okay. Thank you. Thank you very much. Просто გამომაცი. ვა. ვა. მეტროც მესმის. აქ სხვა კადრებს ვერ ვიღებ ხოლმე ზირთადად, იმიტომ რომ არ შეიძლება და ეხლა მე რო ჩემ თავზე ვიღებ, არ აქვს პრობლემა, თორე ქალები არ შეიძლება კამერაში გამოჩნდნენ. Sorry, I don't know. Where? ქალების იყო. ოახ. იქ ქალების იყო და არ შემეძლო. ეხლა აქ კაცები არიან. ვა, საინტერესოა, ანუ ბიჭები და გოგოები ხო ცალსაკე არიან, ეგ ერთი. მაგრამ ზოგი გოგო პროტესტის ნიშნად მაინც შემოდის ბიჭების მეტროში და მაგის მიუხედავად კიდე ზოგიარი ადამიანი, რომელსაც ქმარი ყავს ან რაღაცა და ქმართან ერთად ან შვილთან ერთად შეგიძლია რა შესვლა კაცებში. მაგრამ ქალებში კაცს საერთოდ არ შეუძლია, შანსი არ აქვს. ესეთი ინფორმაცია გაქვს. დიდარი ხალხი ესე ვცეკვავთ ზოგადად, რო იცოდეთ. ლაქშერი ჩემია რა, დაჯექიო, შენატარეო და რომელია? გასაღები არ მომეცი? არა ბიჭო, ესე დამსვეს დაჯექიო, მიდიო შენ მართეო. ეს რა არის? არა, არ ეჭირო. ესენი ჩემები არიან, დიდრები ვართ აქ ყველა. ამისი ახტაა და დამსვა. Without any dangerous, without any risk. Okay? You have a problem, he will get out from the this or this? This very, everything is okay. Detective. Yes. Mafia. Yes, mafia. ვენახში ხო ამით ყვავებს აშინებენ თუ რაღაც ფრინველებს და ეს ისვისა. If you relax, you can buy. If you feel panic, stress like this, give me your time. Just relax and breathe very slowly, like that. The mask is good. უფლუ, აი. აი დიდებული ცხოვრება რა არის ხა, ხედავ. დავიმყარი. გადავიმყარი. სვიგერები. ყველა ზვიგენი დავლაშქე. მაგრამ 100,000-ზე თუ ავარ. ჩრდილოეთ კორეის ზვიგენებს დავლაშქე. ადრე მეძახდნენ შარკას. ხელი მომაჭრეს დაჟე. ესაა ფეიკი ხელი. რომ ხელი ჭირდება რა. كله تمام مفيش اي مشكله. مرحبا بكم في سنتر دايف لايف. მართალი. You are right, I agree. გამოიწერეთ არქიო, 100,000-მდე ავიდეთ და ეს ბიჭი დავეხვალოთ, იქნება რაღაცა უშუალო. زي ما هو بيقول كده. Yes. აჰა. იმედი მაქვს, რომ ესე იქნება. Mickey Mouse. აჰა. გამამასხეს რა. მიხდე რომ არ ვიყავ დიდარი და ეგრევე. იმ ბიჭი ყურეს როგორც საწყლად ერთობა. ასე არა აქვს რომ გართულებს. საიგარ ის რაღაცა. ვიცოდე რა, ხოლო სოლო. რაღაც ადგილობრივ იმასაც მოვაგე. არა, ცუდად მიყურებე. How are you doing? You play? Can I play also? Yeah? Okay. Where should I sit here? Okay. Okay. Let's do it. Ready? I'm professional. What's your name? Good. George. Your name? მოვიგებ, ეხა მოვიგებ. Okay. რომელს შავიდე, მეგობრებო. აქ სხვა წესებია, ოღონდ გაითვალისწინეთ. Oh! Oh, hey, you saw it. Bye. ამი. ალა, Oh, you don't have a three, I know now. عشان كله كده خلي بالك. You don't have three, I knew it. I know, man, I'm telling you, professional. Finish. Okay, let's go. Now you lose. Champion. Yes. Okay. Thank you. საიც უფასოდ დავითრიე. რადგან ინგლისური არ იცოდნენ, ჩვენი საერთო ენა იყო აური. ანუ ეს ცოტა ცუდად ჟღერდა. My turn? No. Yalla. No. Hello. როგორ ვიგებ, როგორ ვაგებ, არ ვიცი. Rocky, this time you lose. Rock Galb. Huh? Rock Galb. Rock Galb. Rex. Rix or Rock? Rex. Rix. Yes. العب يا ريكس. Ahmed. Abram Ahmed. Okay. Lucky man. Lucky, Rix. Rix. How is good? Good. Faranza. دبش. Yeah. ضمن هو. რა მაგარი იყო თო. იმენა ძალიან თბილი ხალხი. თავიდან მეგონა ცოტა შემეშინდი თავიდან, მაგრამ რო დამიძახეს, გაასწორა ამასთან ერთად თამაში. ჩაიძეს დამპატიჟეს, მუქტადაც გამოვედი. გავერთე კიდევაც. ის კიდე რაღაც ბანძობებში დადის ბიჭო, რაღაცა გონია თავი. აი რაღაც აი რა, რომელი საუკუნეა. ანუ ეს ბავშვი შეხედე, ანუ რამდენი ის ხარ შვილო? მე ასასვლელში რა ვიყიდი? მე მერე ვიყიდი. იმან იყიდოს, მე საღამოს ვყიდი გვიან. იმიტომ რომ აქ ვერსად ვერ ვნახე ასასვლელი. ამიტომაც ცოტა მოგვიანებით იქნება შემოგთავაზებთ ასასვლელს. მანამდე შევჭამ. მე როგორც მე მდიდარი არისტოკრატი ადამიანი, მანასაჭველად წავა, მინდა რომ გავისმენო, ჩავიცვალე, როგორც აი ნაღდი ეგვიპტელი ჩაიცვევდა. ამიტომაც მოვედი მოვბარყო კოტოლში, ეს არის ლაქშერი, ყველაზე ხართ რა, ჩავიცვე რაღაცა. რო არ გენანები ხული სხვა არის მაინც რა. წავიდე, ეხლა ნახეთ რა ძირს კი რაღაცები შევკითხე. მოდი ეხლა უცებ ტრანზიშენს გავაკეთებ, მაგრამ მე ავარჩევ აქ ძალიან მაგარ რაღაცებს ხო, ნახეთ 1 2 3. აღიარეთ, მეგობრებო. აი. ხო შეიძლება სხვა უნდა იყიდო, არა? აი ეს დიდი მაგარი რაღაც იყიდა. ჩემი აზრით ეხლა რესტორანში რო წავალ, ვერც მიხვდებიან რა, ვერ გამარჩევენ ეგვიპტელის. ეს ეგვიპტელი ბიჭიაო, აქაურიაო. თან არაბულიც ვიცი რა, იალა. ნახეთ რა ისაა. ეს თან მიდის რა. წავედ. ამასობაში ჭამის დროს მოვიდა და ეხლა მოვედი ერთ-ერთ ადგილას, რომელიც მირჩიეს ამ ბიჭებმა. აი ესე ქვია კარამ. რომელიც არის ძალიან იაფია. Hello. I want to eat something. Azishuf, what is Azishuf? It's Azishuf. Do you have like a bread with something? What you eat? Full bread. It's like a sandwich, right? Yeah. Okay. How much does it cost? 27. 27, okay. Where are you from? Georgia. You know Kvicha Kvaratskhelia? Kvicha Kvaratskhelia, I know. Amazing player. მოვედი მდიდრულ რესტორანში და სამწუხაროდ რესტორანი სადაც იქით გადაღების უფლება არ მომწეს და გადმომიყვანეს აქეთ. აქ ცოტა ბარის მსგავსიაო და ხალხი არ არისო და აქ შეგიძლია გადაიღო. აი გახართ მდიდარი ხალხი რა. აბა მიდი სადმე სხვაგან გადი ეგრევე. გაუხარდებათ ადრში შემოვლენ გადაიღებენ. აი განსხვავებით. ხო და მოკლედ ესე მარტო სულად აქედან რო შევუკვეთო, აი ესე რო არის რო ვერაფერს ვერ არჩევენ რა. How much is this? 10. This is 10? Yes. Thank you. How much is water? Okay. No money? Thank you very much. Wow. წყალი უფასოდ გავაძრე. აუ როგორ მეშინია. ბიჭო თან ხალხი მიყურებს ხოლმე აი ამ დროს მაინც აი ხა რო ვჭამ 4 კაცია მომდგარ. Thank you very much. 20 თეთრი გადავიხადე, ანუ 20 ცენტი და წყალიც უფასოდ მომწეს. ანუ გემრიელი არის, აი, შეგნით არის ლობიო და კვერცხი რა. ანუ ერთად ათქვეფილი. გემრიელი არის მართლა. უბრალოდ აი რო იცი როგორ მზადდება, ეგაა ყველაზე ცუდი რაღაცა. მოვიდა ჩემი პირველი აპეტაიზერი, რომელიც არის ბიფ კარპაჩო და მოდი დავაგემოვნოთ, ეს მირჩიეს, ეს არის რაღაცა სასწაული. ძალიან გიმრიელად გამოიყურება, ოღონდ მართლა. სიცხარე, თან ხრაშუნაა, თან რაღაც სოუსი რაც აქ არის ძალიან გემრიელი. იტალიურს შეიძლება აჯობოს ბოდიში, მაგრამ შეიძლება აჯობოს ისეთი გემრიელია. ძალიან ფრეშია ეს თვითონ აი ეს რაღაც რიკოტა. 10-დან 10 მართლა. რა სადღაც არ მართლა იტალიაში ვცხოვრობ 3 წელი ბოლოს და ძალიან გემრიელია, არ ვიცი. ბოდიში იტალიელებთან, მაგრამ მართლა 10-დან 10. როგორც ლაქშერ კაცს შეეფერება. გაგიმარჯოთ მეგობრებო. გამოიწერეთ არხი, ესეთი ვიდეოები უფრო ხშირად გადავიღო. თორე აი იმ საწყას ვერ უყურებთ, სად დადის, სად დაბოდიალობს. დაკლოცოთ ფორმა. მე მომწონს, ანუ ესეთი უნდა გავაკეთოთ საქართველოში. მოიჭვანე. აი ამის გულიზა გამოიწერე ჩემი არხიდან. კაცივში რომ მოვწვალობ. იქნება წლის ბოლომდე 100,000-ზე ავიდეთ. ჩრდილოეთ კორეაში წავიდეთ. რა უქნა სხვა რა დაკვირდეთ მეტი. აქვე კომპანიებსაც მოგმართავთ, რომ იანვრიდან იწყება ძალიან მაგარი პროექტი. მართლა უმაგრესი პროექტი. 3 თვე ან 6 თვე გაგრძელდება. რაღაც სიგიჟეები. ამიტომაც თუ ხარ დაინტერესებული, იმეილი აქ არის და საინტერესო რაღაცები შეგვიძლია გავაკეთოთ ერთად. წყალი კი მოიტანეს, მაგრამ გახსნილი იყო. ანუ პროსტა ავსებულია. მაინც. ჩემი შემდეგი კერძიც მოვიდა, სახელი რა ქვია დამოვიწყდა და ძალიან გემრიელად გამოიყურა. ეს არის ძროხის ხორცი, ზემოდან რაც აქვს. ვაიმე რა ფაფუკია. What was the name of this? უსუბუკუ. მოკლედ ეს არის უსუბუკუ, როგორც გავიგე და რაღაც ასწაული ძროხის ხორცი. პატარა ძროხის ხორცი. ანუ რო უყურებ უკვე ძალიან გემრიელია. ძალიან გემრიელია. უბრალოდ ბრინჯის გემო იკარგება ძალიან, იმიტომ რომ ეს სოუსი რო ასხია რა. იმდენად სათუთი და საფუფუკია ეს ხორცი, რომ აი პროსტა აი ნახეთ, ეს არ სჭირდება რეალურად, ანუ ესე რო ჩამოწიო, ანუ და ჩვეულებრივად გადმოდის თავის. ანუ ძალიან კარგად არის დამუშავებული ეს ხორცი. ტოპ, მაგრამ რაღაცა აკლია რა. გემო აკლია, რაღაც სიმწარე ან რაღაცა მარილი თუ რაღაცა აკლია რა. დაუწერდი ალბათ 10-დან 8-ს რა, იმიტომ რომ ხორცი არის ძალიან მაგარი, უბრალოდ აი ესე ერთად რო არის, რაღაცა იკარგება რა და კერძს სისრულეში ვერ მოდის. ამასობაში ბილაიუს ჩელენჯის მომივიდა და მდგომარეობს შემდეგ. კაიროს ცენტრში რესტორან ზოობაში გასინჯე ყველაზე ცხარე კერძი. რაღაც უაყოფილიყო ამ ჩემ დახებს რო არ შევხებოდი. წვიმს ეს ფულიც. ახო, ცხარის რო შეჭვა აღარ მომშიდება მთელი დღე. პლუსები ყველაფერში არის. ყველაფერში პლუსი უნდა დაინახო ცხოვრებაში ადამიანს. მე კიდე ამას გავაგრძელებ, შევჭამ. დღეს შიერი რო არ ვიყო. მაგრამ ბიჭო, 20 თეთრაღი და ისეთი იაფია, თან ისეთია რა მსუყე. იმედია ხვალ კარგად ვიქნები. მაგარ სასტუმროში უნდა დავიჯდე და. მოიცოდეთ, ამას ბოლომდე არ შევჭამი. უბრალოდ სხვა გამოსავალი არა მაქვს დღეს. ყბილეული უნდა ვჭამო, იმიტომ რომ ის ხო ჭამს ყბილეულს. დარწმუნებული ვარ ეს ყბილეულს შეჭავს. მეც უნდა ვიპოვო. ეგ არის $500 ქონდა, რაღაცა გამოვეგზავნა, მაგიზე დავატანე. წყალს შავიდებ რომ მერე დესერტთან ერთად გქონდეს. ეხლა მოვიდა დესერტიც, რა თქმა უნდა, დესერტის გარეშე ხო არ დავტოვებდი აქაურობას. ტარტ კაპრიზი, ესე ქვია. ესე დრესინგს ესე რომ მოვასხა და იცი. დავაგემოვნოთ როგორია ეს ყოველივე. ერთი დაგემოვნება არ ყოფნის ამას. აი ეს რაღაც, აი ეს ნაყინია. აი, ყველასაც მოვაგენი. ოღონდ იმედია იაფი იქნება. ახი რა, მაგარი ჩიზკეიკია. ბიჭო, how much is this cheesecake? 30. ჩიზკეიკი არ გვინდა ამას სხვა გავსინჯოთ? I'll try that one. One piece. Name? Bedbusa. Bedbusa. Okay. In one. Okay, perfect. Yes. 13. 13 რა, ვინა 25 და. No? Okay. Thank you. აჰა. 10-ად მომცა რა გაქნეს კაცმა. და Can I have a tea? Tea or coffee? No, tea. Tea. Yes. Sugar? One. One? Yes. აბა დავაგემოვნოთ. ძალიან ტკბილი დასაშინელება. ძალიან ტკბილი იყო რა. მაგრამ ის ხო კარგ რაღაცეებს ჭრეს. ფუ მაგის. კაია, თუმცა რო გითხრათ აღბურთოვანებული ვარ თქო, მოგატყუებთ, იმიტომ რომ ძალიან ტკბილია ჩემთვის. ანუ ყველაფერი ძალიან ტკბილია. ამიტომაც დესერტს დავუწერ 5 რა, დესერტით ვერ ვარ კმაყოფილი სამწუხაროდ. მაგრამ მაინც კაია. მუშაობთ და ყველა ესე მითხეს, ვერ გეთამაშებითო, არ შეიძლებაო. აქ ვინც იჯდა ყველა ზოგი იქით მუშაობს, ზოგი იქით. I'm searching for the cheap t-shirt. Cheap. How much? 220. Oh, do you have cheaper? Do you have something for 50? 300. No, 50. T-shirt for 50? Yes, 50. Oh, there was 50. Okay. Thank you. არა, $5 და ეგეთები სად არის მაიკაში გადასახადი. Do you have clothes for men? No, man. No, only women. Okay, thank you. აი ხა ერთ რამეს დავაკვირდი რა. აი კაიროში თვითონ იმენა ქალაქში არის, რომ ხალხი შეიძლება გატყუებდეს, ხეშები იყვნენ და ასე შემდეგ. თუმცა, რო გამოდიხარ ქალაქიდან ცოტა სხვაგან რომ მედიხარ, ძალიან კარგი ხალხი შემხვდა, რაც ჩემთვის გასაკვირი იყო, იმიტომ რომ ზოგადად ეგვიპტე ცნობილია ამ ხალხი რო არ არის კაი და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, მეც გადამხდა ეგეთი შემთხვევები, თუმცა აი რო განმოვედი აქეთ ცოტა ისეთი ადგილი, სადაც აი ტურისტი ვაფშე არ არის. რაღაც განსხვავებულია და უფრო მომწონს რა, ლაღი ხალხია, უფრო გემეგობრებია, ყველა არავინ არ ცდილობს რომ მოგატყუოს, ფული წაგართვოს და მოკლედ ძალიან კაია. რაღაც იმას მოვაგენი. არა, ეს ბავშვებისა აშკარად. Hello. Show me how you can. Good. მაიკა მინდა, აუ, ეს 10 ხო წელი. და ეს არა, იქ უფრო კაი გოგოს მაიკას ვიყიდი, ფეხებზე მიყიდი. ჩელენჯი ხო უნდა ვიყიდო მაიკა ან რაღაც ასეც ვერთ. ვიყიდი. ვისი არ ამიშოობა. აჰა, მშვენიერი მაიკა. 10 ღირს. 10 ხო ღირს. Sorry. This 10? How much? 150. $3. Oh no. 100. 100 they I buy. بقول لك 100 100 جنيه يمشي؟ 100. No. Please 100 please. Easy. Please. Beautiful on me. Beautiful. ماشي. Yes, okay, yes, perfect. Okay, where I can wear? Change. Yes, there, inside. აჰა. იქ არის. რა ვივაჭრე? რაღა დამჭა. ცოტა დამჭა, აღარ მაქვს ფულიტო. რა ფლანგე ესე დებილივით. Change. عشان في ناس جوه، في حد جوه. في حد جوه. აა, ვიღაცაა შიგნით? აა. في حد جوه؟ ლა? ოკეი. في حد جوه. ნუ დები გინდათ და ვერ მოგართით. აა, რა ხედრა მაგარია. ანუ ესეთია რა, კი გოგოსია, მაგრამ ანუ კლავ შეხედე. ანუ ხო ვარ კლასნი. რა წერია? Make some noise. ჩავერთოთ. Beautiful. Amazing, right? Yeah, okay. Thank you very much. Bye. ანუ ხატავს ეს მაიკა. You like it? Good? Listen, look, beautiful. Beautiful. You like it, yeah? Thank you. Appreciate it. წავედით. ერთი წამი ერთ კითხვა გამიჩნდა. მე რატო ვჭამ იმ რაღაც მას? ანუ ის ხარი რაღაც მე რატო უნდა ვჭამო? იმან ჭამოს. ანუ მილიონერად ხო იცხოვრო და მე $5-ში რატომ რამდენია მრჩა? $2, $2. 20 ცენტი. მედია 50 ცენტი იქნება. თუ არა და ბილაის დავამატებინებ. მაგარი იაფიანი ქვეყანა ყოფილა რა. ანუ რო გამოდიხარ გარეთ ცოტა. ძალიან მიხდება ეს მაიკა. ხალხი ისე მიყურებს. რადგან ყველა გამოწვევა უკვე შესრულებული იყო, დრო მოვიდა Be-Live-ის ჩელენჯის შესრულების. და რა თქმა უნდა, ღარიბ გიგის ეკისრა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ცხოვრება უსამართლოა. What is the spiciest? Spicy? Yeah, like more spicy. More spicy? More spicy, yeah. More, a lot. Spicy. It's really good spice. Small size. I'll try it. Rice or more rice? Which one is spicy? Yes, it's rice. Special, okay. Make it really, really spicy. ოპა, საჭმელიც მოვიდა. მოკლედ ეს ჩემ ბიუჯეტს გადააჭარბა ამან, იმიტომ რომ ეს ღირდა. სადაც $2, მაგრამ ანუ ეს დაგეგმილი ახან არ იყო. მე მაინც ვთვლი რომ ჩავეტიე ჩემ ბიუჯეტში და ეს იყო უბრალოდ ექსტრა, რაღაც სიამოვნება. ხო და ესე მითხრეს რა, ეს უნდა აუცილებლად მოასხაო, კიეო ცხარეაო. უბრალოდ ეს რაღაც ჩვენებური ეგვიპტური რაღაც წაწყებული სპონჯიაო, რომელიც ეგეც ცხარეაო და ერთად წიწაკებიც ავიღო. რატომ კაცობ არ ვიცი იმაზე კითხა. მიყვარს კაცობა. ვაიმე. ვაუ. ვაუ. უფრო და უფრო მოა. ძალიან წყარია. მაგრამ ეგრული სამზარეულო უფრო ცხარია. ანუ ძალიან ცხარი, ანუ გადარჩები რა, ისეთია რომ ანუ შეიჭმევა რა. მაგრამ კაია რა. ცხარე ვისაც უყვარს, გაუსწორდება დაჟე. ანუ მე არ მიყვარს, ანუ ცოტა მიყვარს ცხარე, მაგრამ ვისაც ცხარე უყვარს, მინა გაუსწორდება. და რა გვასწავლა დღევანდელმა ვიდეომ? ალბათ ის, რომ ფულში არ არის ბედნიერება. ბედნიერება საბსკრაიბერებშია. გამოიწერეთ არხი.